ხელნაკეთი ნივთების ინდუსტრია, ჩვენი საუბრის თემა. ჩვენთან სტუმრად არიან ლელა არაბული, დიზაინერი, სამკაულების დიზაინერი, ნინი, ჯახაშვილი, ავეჯის დიზაინერი, გიორგი მაღრაძე, მხატვარი, დიზაინერი, სანათებს აკეთებს, გიორგი და ნი კაცრავად. შეგვახსენეთ თქვენ? ნიკა სოხაძე. Და გარდა ამისა, თარჯიმანი, დაქტილოლოგი, რუსუდან მაჭარაშვილია, ჩვენთან სტუმრად, რომელიც ლელას დაეხმარება ჩვენთან კომუნიკაციაში. ეს რეკორდი დავამყარეთ, ყველაზე ბევრი სტუმარი ყოს მე. ხო. სიუჟეტი უნდა ვნახოთ თუ პარკორდ. დაველოდოთ სიუჟეტს, მე მგონი მოდის ჩვენ. მაშინ ჯერ საუბრობთ. ზოგადად რამდენად არის საქართველოში ხელნაკეთი ნივთების ინდუსტრია? თუ შეიძლება მას ინდუსტრია დავარქვათ, რამდენად ბევრი ადამიანი აკეთებს, რამდენად ბევრი ადამიანია დაინტერესებული მათი შეძენით? დავიწყო. დაიწყე. მე დიდი ხანი არც არის რაღაც დავიწყე, ესე სადაც ერთი წელია დაახლოებით და ესე კარგად არ ვიცნობ ამ სფეროს. რა შეეხება, ну აი მე რაც ვაკეთებს განათების დიზაინი, მანდ არ ვიცი ახლა ბევრი ადამიანი ვინც აკეთებს, დაახლოებით 2-3 ადამიანი და ჯგუფი ვიცი მხოლოდ და მხოლოდ. დაინტერესება არის მომხმარებლის მხრიდან? ანუ ადულად იყიდება? ვერ გეტყვით, რომ თქვა დადვილად. უფრო მირჩევნია ხოლმე ინტერნეტიდან გავყიდო, ვიდრე სადმე ჩავაბარო. ეგრე უფრო ადვილი არის. რატო დაიწყეთ საერთოდ? რატო დაინტერესდით ამ სფეროთი? Ну, იქიდან დავიწყებ, რომ საერთოდ კინეტიკურ სკულპტურას, ლუმინო კინეტიკას, ну, მსგავს სფეროში მუშაობდი. Ну, ეხაც ვაკეთებ და ну, აი ეს დამეხმარა შემდეგ, რომ უფრო მეტად მეფიქრა განათებაზე. Ну, იმის მიუხედავთ, რომ აკადემია მაქვს დამთავრებული ინტერიერის დიზაინი, აქედან გამოდინარე არ დამიწყია, უფრო განათებაზე და შუქზე ფიქრით და შემდეგ ამ წინა გამოცდილებით დავიწყე. ეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩამენაცვლებინა სამსახური ამითი. უფრო თავისუფალი დრო მქონოდა და მეკეთებინა ის, რაც მაინტერესებს. ეს არ არის ხობი, ეს არის თქვენთვის შემოსავლის წყარო. ბოლო პერიოდში კი შემოსავლის წყარო უფრო არის, ვიდრე ხობი. ნინი, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ჩემ შემთხვევაში, ну, მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით არ არის ეს ჩვენთან ეს ხელნაკეთი ნივთების მიმართ დიდი ინტერესი და ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა რაღაც უკვე დაინტერესება არის, გამოხმაურება ქონდა, მეც ახლა ერთი წელია რაც დავიწყე ამითი ამაზე ავეჯზე მუშაობა, ერთი საძინებელი გავაკეთე ჯერჯერობით. თუმცა ისეთი რეზონანსული აღმოჩნდა, მე მგონი ყოველას მოგვეწონა ეს საძინებელი. კი, იყო გამოხმაურება ბევრი და ვფიქრობ, რომ უკვე ნელა არის უკვე მზად საზოგადოება, რომ რაღაცა აი ამ ხელნაკეთ ნივთებზე ქონდეთ დაინტერესება და რაღაც შეკვეთებიც არის უკვე და ავეჯის კეთება რთული არ არის ესე კარგი? ავეჯის კეთება ძალიან რთულია, ძალიან დიდი დრო და შრომა დაჭირდა. ერთი დაახლოებით 4 თვე ვაკეთებდი. თან ეს არის სულ ხელით ნამუშევარი, ეს არანაირი არაფერი არ გამოგვიყენებია სხვა. ნუ ეხლა ახალი სახელოსნოში გადავედი, სადაც დამეხმარები ანუ. მარტო აკეთებ? არა, დავიხმარე, რა თქმა უნდა, ხა უბრალოდ ფიზიკური. ანუ დუბლები ყავთ, ვისთანაც ერთად მუშაობთ? კი, იმიტომ უბრალოდ მძიმეც არის ეს ყველაფერი, ხა გარდერობი გადაიტანო, გადმოიტანო, ხა ამასაც სჭირდება და დახმარე. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? თქვენ გჭირდება დამხმარე? ანუ ადრე ეკლესიაში ასალღაც ამ მომენტს ქუჩაზე იქ ერეკლეს ქუჩაზე უკაცრავად იქ დავდიოდიო და ნუ დავიწყე იქ სწავლა ყველაფერს, ინტერნეტში ვეძებდიო ამ ყველაფერს და ნუ ამის დამიხედავით ანუ შევისწავლა და მარტივად შევისწავლა ეს ყველაფერიო. ეხლა ნუ ხალხი თავიდან არ ანუ არ მოსწონდა თუ ასე ვთქვათ, მე მე გავემგზავრე და ანუ უფრო დავხვეწე ჩემი ხელნაკეთები და ანუ უცხოელების უფრო კარგი იყო ვიდრე ქართველების. უცხოეთში უფრო ადვილადვედიო. ანუ უფრო აინტერესებდათ იქით ალბათ, ხო? კი, უცხოეთში უფრო აინტერესებდათ იქ ვიდრე აქო. კი, იქ უფრო მეც მოსწონდა ეს ვიდრე აქ. ეხლა როგორი მდგომარეობაა დაახლოებით, აი რამდენი წარმს გქმნით თქვათ თვის მანძილზე? 2012 წელს ანუ დავამთავრე 2013 წელს წავედიო.
ესე იგი ეს ყველაფერი, ანუ დიდი ხანი ვსწავლობდი ამ ყველაფერსო და ნუ დაახლოებით არ იცის, ანუ ვერ უკვეთყვის დაახლოებით რამდენს აკეთებს. ნიკა, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ჩემ შემთხვევაში საკმაოდ რკინის კონსტრუქციებს, რკინის კონსტრუქციით რაც ამაქვს, ყველა დამზადებული ყველაფერი იყო ჰობი, ეს ბავშვობიდან მაქვს ეს ჰობი და ჩვეულებრივ ამზადებდი თანდათანობით, სანამ ერთი მეგობარ მომთხოვა დამზადებინა ერთი ნივთი პერსონალურად მისთვის. და რა იყო ეს ნივთი? თუ გართავი პინკ ფლოიდის რაღაც გულსაკიდი იყო და დაუმზადე, მაგ საკმაოდ ძალიან მოეწონა, მე მთხოვა რომ კიდევ დაუმზადე და შემდგომ დაფიქრდი რომ ბიზნესად მექცია. საკმაოდ საინტერესო არის, როდესაც ადამიანს აზრი იმის საშუალებას რომ აირჩიოს თვითონ რა უნდა, უფრო გაყიდვადია ესე ნივთი და იმას რომ აი ამ სფეროში მაგალითად ჩემხრივ ისეთი რაღაც ჩავარდნა არ არის, ანუ ადამიანებს მოსწონს. ანუ ჯერ გიკვეთავენ და მე აკეთებ, თუ ჯერ აკეთებ და წინასწარ ანუ ყველა შეკვეთა რაც მაქვს არის ინდივიდუალური საკუთარი დიზაინით, ანუ თვითონ მიკვეთავენ, მე დიზაინს ვგზავნი, ანუ იცის თვითონ როგორი გამოვა დამკვეთმა და შემდგომ მე ვიწყებ დამზადებას, არჩევს ფერს, ფორმას, ყველაფერს და შემდგომ ხდება უბრალოდ დამზადება. ანუ ესე უფრო მეტი შესაძლებლობაა მომხმარებლისადმი, რომ უფრო მისი გემოვნება დააკმაყოფილო, ვიდრე ერთი კონკრეტული მოარგო მთლიანად მას. მოდი ჩვენ სიუჟეტი ვნახოთ და მე გავაგრძელო ჩვენი საუბარი. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს. თვითონ იკეთებს ნივთი თავის თავს, თქო ესე მგონი, იმიტომ რომ ამბობენ, რომ თიხას აქვს მახსოვრება. ძალიან სასიამოვნოა მუშაობა. ხელნაკეთი ნივთების შექმნა ერთგვარი შემოქმედებითი პროცესია. ეს პროცესი ხელოვნების არაერთ დარგს აერთიანებს. მათ შორის არის სტიმპანკი, სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრი, რომელიც ბოლო დროს სხვადასხვა საგნის დიზაინში მოდურ მიმართულებად გადაიქცა. ეს ერთ-ერთი ფლეშკა, რომელიც ჩემთვის დავიტოვე, აი ესეთი სახის. ივანე ხუბიერაშვილი საქართველოში ერთ-ერთი პირველი სტიმპანკერია, რომელიც ამ სფეროში უკვე 5 წელია მუშაობს. ბავშვობიდან მიყვარდა ეს რაღაცების დაშლა, აწყობა და ალბათ იმიტომ კარგად მოვირგე ჩემთვის რა. არის თუ იცი რასაც აკეთებ, თუ გაქვს მასალა. ძალიან სასიამოვნოა მუშაობა. შეიძლება დაიღალო, მაგრამ აი სიამოვნება მეიგო მუშაობის და ბოლოს რო გამოვა რაღაცა და ნახავ რო აი კარგია. სამუშაო მასალად ნებისმიერი ნივთი შეიძლება გამოიყენოს. საათის ნაწილები, კომპიუტერის შემადგენელი ელემენტები, ჭანჭიკები და უბრალოდ ერთი შეხედვით უსარგებლო ნივთებიც კი აქსესუარად შეიძლება გადაიქცეს. ეს არის პროცესორის რადიატორია, ეს დიდი. და რომელიც რეგულირდება დისტანციურად. ფერების მიხედვით. ვიტელი ლურჯი მუშაობის პროცესში გამოდის რაღაცა, იმიტომ რომ თავიდან რაღაც რომ მოიფიქრო, ძნელია გააკეთო ეს, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეგრეა. რაღაცას ხან ვიწყებ, გავაკეთო ერთი რაღაცა და ბოლოს რომ ამთავრებ გამოდის სხვა. აი მე მაგალითად არ ვიცი ხა ზუსტად რა უნდა გავაკეთო. ხელი როგორც წამიყვანს. ივანესგან განსხვავებით, ანა სამუშაო მასალად თიხას იყენებს. ანა კინოს მხატვარია, ხელნაკეთ ნივთებს წელიწადნახევარია ქმნის. ნამუშევრები თავისი ნახატების გაგრძელებაა. თიხაზე მუშაობა ანასთვის ერთგვარი შემოქმედებითი ძიების პროცესია. ბევრი ფიქრის შედეგად მივედი კერამიკამდე, იმიტომ რომ ფიქრობდი რაღაც პერიოდი, რომ გამეკეთებინა მეტალზე მემუშავა და კიდევ ათას ბევრ სხვა მატერიალზე, რაშიც შეიძლება და ჩემი თავი მეპოვნა და აღმოჩნდა, რომ კერამიკა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არის ერთ-ერთი ის მასალა, რომელშიც ჩემს როგორც არტისტის თავს ხედავდა. ამბობენ, რომ თიხას აქვს მახსოვრება და ეს ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე არის სრული სიმართლე.
თიხაზე მუშაობას გარკვეული სპეციფიკა აქვს. საბოლოო შედეგი თვითონ მასალაზეა დამოკიდებული. მაგალითად, თეთრი ფერის აღებავმა გამოწვის შედეგად შესაძლებელია ლურჯი ფერი მიიღოს. ამიტომ წინასწარ ნივთის დასრულებული სახით დანახვა რთულია. ძალიან საინტერესო პროცესი არის. აი, სულ ექსჩენჯში ხარ, არასოდეს არის რა გამოვა, სულ გაინტერესებს რა და სულ ელოდები და ეს გასწავლის მერე თვითონ იმას, რომ აი რაღაცას აი პასუხის ზედმეტი პასუხის გებლობით ეკიდები ამ ყველაფერს რა. ანას მსგავსად ხელნაკეთ ნივთებზე ნიკაც წელიწადნახევარია მუშაობს. მისი სამუშაო მასალა ძირითადად ბუნებრივი ტყავია. ციგნაკები მისი შემოქმედების ერთგვარი სავიზიტო ბარათი. რაღაც სულიერი ნივთები არის უფრო რა და თვითონ იკეთებს ნივთი თავის თავს თქო ესე მგონი, იმიტომ რომ მაგალითად სხვადასხვა მასალაში თავისი ენა აქვს და ამას თუ არ მიყვები და შენ ჯიუტათულს ვდილობ რაღაცების ესე შენ ჯგუასაც დაყოვნას ხო და ესეთია რა. არ გამოდის რაღაც კოლაბორაცია შენ და მასალას შორის. ნიკასთვის ინსპირაციის წყარო ნებისმიერი რამ შეიძლება გახდეს, თუნდაც სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობისას ნანახი ხელნაკეთი ნივთი. რო სხვადასხვა რაღაცებს ნივთებს ნახულობ, შენ მე შენთვის რაღაც ახლებს ახლები მოგდის. როგორ შეიძლება განავითარო, ეს შეიძლება ძალიან მოგეწონოს რაღაც იდეა და მე იფიქრო იმას ამის რაღაც ტრანსფორმაციაზე, რაღაც განავითარო. შეიძლება საერთოდ ისე მოვიდეს რაღაც, რომ აი ხედავ, რომ აი აი მაგ რამოდენიმე იდეა, რომელიც ჩემია, არ გაკეთებულა აქამდე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვაკეთებ, რაღაც ფინანსები ჭირდება. ხელნაკეთი ნივთების კეთებისა და შეძენის კულტურა საქართველოში დღითიდღე იზრდება. ჩნდება სივრცეები, ბაზრობები და მაღაზიები, სადაც ამ სფეროში დაკავებულ ადამიანებს საკუთარი ნივთების გამოფენისა და გაყიდვის საშუალება ეძლევათ. ეთერშია კომუნიკატორი, მეგობრებო, ჩვენ საუბრობთ ხელნაკეთ ნივთების შესახებ. ჩვენ მეგობრები დღეს მოვიდნენ აქ სხვადასხვა ჟანრის და სფეროდან, ასე ვთქვათ. ლელას მინდა ვკითხო უბრალოდ, როდესაც რაღაცა კონკრეტულ საგანს აკეთებ, იცი უკვე აი სიუჟეტშიც ამბობნე, რომ არ ვიცი ზოგჯერ ბოლომდე რა გამომივაო და იც გამიზნულად აკეთებ რაღაცებს, თუ ეს ინსპირაცია აი ცვლილებისას მუშავდება რაღაცე? თავდაპირველად მე ვხატავო და მერე შემდეგ ვცდილობ, რომ ანუ რაღაც დავამსგავსო იმ ჩემ ნახატს, რაცაც ვაკეთებ. რა თქმა უნდა, ნუ ეს რთული იქნებავი, ხა იმ ნახატს დავამსგავსო. კი, მაგრამ ვცდილობ, რომ ეს დავამსგავსო იმას, რაც დავხატეო. და მასალა იცი უკვე თავიდანვე, ვთქვათ, რა მასალას გამოიყენებ ამ შემთხვევაში? არა, ნუ დაახლოებით მაინც ვიციო რა უნდა გავაკეთო, მაგრამ ანუ ნელ-ნელა უფრო მეტად ან ჩემი გემოვნებით შეიძლება იმ წავს მოვიფიქრო რა უნდა ჩავდო, ვთქვათ, რომელი მასალა უნდა ჩავდო იმ ნაწილში. და ძირითადად რას იყენებ? აი როგორი ტიპის მასალა არის? ეს ახალი რაღაცა ნივთებია თუ შეიძლება რაღაცა ძველი ნივთი მოძებნო და ანუ რაღაც ესე იგი პლასტმასივით ასე ვთქვათ, შეიძლება შავი ფერის იყოსო, ანუ სხვადასხვა ვერცხლი შეიძლება იყოსო. შეიძლება ქვა იყოსო, გავასწო, თქვა ფორმასაც მე თვითონ ვაძლევო, რა ფორმით უნდა ჩაისვას იმ ადგილზეო. ნინ, თქვენ შემთხვევაში ეს ცოტა უფრო კონკრეტიკა უნდა იყოს მეტი ალბათ, ხო? ალბათ რაღაცა ნახაზს აკეთებ თავიდან. და მასალაც ალბათ უნდა იყოს. ნახაზს თავიდან ვაკეთებ ნახაზს, მერე მასალა ხეზე ვმუშაობ, ხე, ნაჭერი, რკინა, სარკე, ძალიან ბევრ რაღაცას ვიყენებ, ძველ რაღაცას ახლა ხელის მოსაკიდები მაგალითად ძველი ვიშოვე ძალიან ბევრი ვეძებე და ანუ ძირითადად ხე არის ახლა მასალა და წინასწარ ვიცი რა ხეს იყენებ იცით თავიდანვე? კი, ეს ნაძვი არის ახლა ამ შემთხვევაში, ნაძვი გამოვიყენე და იმის მიხედვით მე შეკვეთა როგორ იქნება, იმის მიხედვით შემიძლია ახლა ფასი განსხვავდება რა თქმა უნდა ახლა. გიორგი, შენ საკმაოდ ისე კარგად იყენებ ხო მეორადი გამოყენების ნივთებს? სად პოულობ, რატო გადაწყვიტე რაღაც უფრო იაფია თუ უფრო კარგად ფორმას უძებნი? კი, რა თქმა უნდა, იაფიც არის და მაგიტომაც და თან უფრო მრავალფეროვანი შეიძლება ნახო. ნუ არის რამოდენიმე ბაზრობა, სადაც ხშირად თავდორ ხომ თქვა ელიავა ნავთლუხის ბაზრობა. მაგრამ ამ ბოლო დროს უფრო ნაკლებად ვიყენებ ამ მეორად ნივთებს, ეხლა ძირითადად უფრო
თქვათ, აი პლასმასის მილები, სანტექნიკის თქვათ, ან სკაუსი პრო ქარხნული წარმოების მასალას უფრო ვიყენა, ძირითადად მას ტექნიკური მასალები. არის ისე, რომ აი რაღაცა თავიდან დაიწყე სხვა მასალას იყენებდი და დროთა განმავლობაში მიხვდი, რომ რაიმე სხვა მასალა უფრო კარგად გაძლევს გამოხატვის საშუალებას, თუ პრინციპში თავიდანვე ქონდა ძირითადი მონახაზი. Ну, თავიდანვე როდესაც დაიწყე ძირითადად ამ მასალებში მუშაობ ნურკინა პლასმასი. ბრადვილი არის ჩემთვის მაგ მასალაში მუშაობა და უფრო მომწონს ეგ მასალა. დამუშავოთ. თქვენ ალბათ გჭირდებათ საკმაოდ ისეთი სერიოზული ხელსაწყოები, ხო? ხელსაწყოები დია. რაღაც ხელსაწყო. სიურცეც შესაბამისი და ნუ ძალიან კომპაქტურად მაქვს ყველაფერი მჭიდროდ. 2 კვადრატული მეტრი არის დაახლოებით და ძალიან მჭიდროდ არის. აი, თითოეულ თავისი ადგილი. ამას ყველაფერს თუ სპეციალური ადგილი. სარდაფში ვარ. სარდაფში მაქვს, იმიტომ რომ ისე ცოტა ხმაურიანი საქმე არის მეტალის დამუშავება თვითონ. და მარტო აკეთებთ? დიახ, ყველაფერს მარტო. და ანუ მე როგორ არის ხოლმე? მე რო განვითარების შემთხვევაში აი სიტყვაზე არის ხოლმე, როდესაც რაღაც ხელსაწყო მჭირდება და ჩვეულებრივ ვამზადებ იმ ხელსაწყოს და შემდგომ მე ვიყენებ ამას და რაც შეეხება აი თუნდაც სტილარტიდან და სტილარტზე დამზადებულს ეს ყველაფერი აი პრინციპი მარტივია თუნდაც ხელნაკეთ აქსესუარებში და თუნდაც სტილარტზეც აი უნდა იყოს მყარი აი ერთი პრინციპი მაქვს ეს და უნდა იყოს მეტალი საღებავს არცად არ ვიყენებ არც სტილარტზეც იმიტომ რომ არა დროებითია ეს საღებავი და მირჩევნია თუნდაც გალვანიზაცია ან სხვა ტექნიკით თვითონ მიიწევს ფერი. სადაც სწავლეთ ეს ტექნიკა, ანუ რაიმე ესეთი აკადემიური. ანუ დროთა განმავლობაში აკადემიური არა, თვითონ მე სამედიცინო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული და ამ სფეროთი ვაგრძელებ, მინდა გავაგრძელო. კიდეც მოღვაწეობა და ეს თვითონ ჰობი იყო ეს ყველაფერი და შემდგომ მასალის წაკითხვით ესე მოგრუდა და შემდგომ მოახდინე რეალიზაცია ესე რომ ვთქვა. ნიკა, დაახლოებით თვითღირებულება იცით ხოლმე, აი ან იცით რა ფასამდე შეიძლება? სტილარტს რაც ეხება მაგალითად, ეს პერსონალურად აი გასაყიდად არ ამაქვს. ჰობი არის და მხოლოდ ვამზადებ ჩემთვის. მაგალითად, ესე რომ თქვა, ან უბრალოდ გავაჩუქებ. და ხოლო მეორე ხელნაკეთ აქსესუარებს რაც შეეხება ამ შემთხვევაში თვითონ ანუ მაქსიმალურად მაქვს მორგებული იმისთვის, რომ მომხმარებელმა შეძლოს იმის შეძენა. ანუ აქ დიდად ის რომ ის რო ითქვას რომ ხელნაკეთი აქსესუარებისადმი რომ ქართულ თვითონ ჩვენთან ბაზარი არის ძალიან ცივი, ესე არ არის. თუნდაც ერთი ნივთი ერთ-ერთი სამაჯური გავიტანე უცხოურ საიტზე გასაყიდად და თუმცა მან მოწონების მეტი არაფერი დაუმსახურებია და ჩვენთან გაიყიდა. ის რომ იქ უცხოურზე და გაიყიდა, იმიტომ რომ აქ ის რო თქვა რომ უცხოეთში უფრო მეტად ფასებენ რაღაცა არა. უბრალოდ გარკვეული წერტილია მან მოძებნილი, სადაც უფრო ხდება მეტად რეალიზება და ეს არის. რეალიზაციის საქმე ალბათ თქვენთვისაც მნიშვნელოვანია, სატყვაულობთ ხოლმე გარდა ინტერნეტისა პოტენციურ კლიენტებს. ჯერჯერობით და იგივე ფასის შემთხვევაში, აი როგორ ხდება დადგენა, ზოგადად ხო ითვლება და არის ესეც, რომ ხელნაკეთი არის ექსკლუზიური, განსაკუთრებული, არ არის ესეთი მასობრივი წარმოებისა, შესაბამისად უფრო ძვირი უნდა იყოს, თუმცა მე რგება ხოლმე, რომ აი ბარემ წავალ და მაღაზიაში ვიყიდი ამ ფასად. კი, რა თქმა უნდა, ეხა ხელნაკეთი ცოტათი ძვირი უნდა იყოს და თან მასალაც ეხა ჩემ შემთხვევაში ნუ ხე არის და თან ხელნაკეთი. ამიტომ ეხა იაფი ვერ იქნება. და ნუ მომხმარებელი, ნუ ეხა ჯერ ეხა დავიწყე ეს და ახლახანს დავდე ფოტოები ინტერნეტში და ჯერჯერობით ეხა მაგ მისი გაყიდვა ესე არც. ანუ სწავლობთ ბაზარს ფაქტიურად. კი, და ეხა ნუ მოთხოვნაც იყო უკვე რაღაც შეკვეთებით მაგ და ნახოთ როგორ გა დელა თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ანუ იცით უკვე მაგალითად ფასები დაახლოებით რა რა ნივთი რამდენად შეიძლება გაიყიდოს? ანუ გარკვეული გამოცდილება დაგიგროდოთ? აი საქართველოსა და საზღვარგარეთ შორის ფასები თუ განსხვავებული? საქართველოში ნუ ძვირად ვერ გაიყიდება, რა თქმა უნდა, იაფა ანუ დაგლები თახათ და უცხოეთში ნუ ძვირს იხდიან ნამდვილად. რა ფასების კატეგორია დაახლოებით თქვენი ნივთები? შეიძლება საქართველოში 20-15-10 ლარი და უცხოეთში 90-100 ლარზეც კი ყოფილა. ასეთი დიდი სხვაობაა საქართველოს და უცხოურ ფასებს შორის. მაგ საქართველოში სამწუხაროდ არა დიდი მოთხოვნა არ არის. გიორგი, თქვენ გაგიყიდიათ უკვე სადმე უცხოეთში გაგიყიდიათ და რა ფორმით ყიდით ამას? ეს ინტერნეტია მარტო თუ რამე სხვა ხერხებიც არსებობს? ანუ უცხოეთში არ გამიყიდია და სიმართლე გითხრათ, კარგად არც ვარ გაცნობიერებული ამ ბაზარში, ეს როგორ ხდება და ძირითადად მაინც უფრო ინტერნეტი, ფეისბუქი და თქვა, ეხლა გავაკეთე სახელი დავარქვი 60 ვატი, ამ სახელით დავიწყე ეხლა გაგიყვება. ეს ბრენდი იქნება უკვე როგორც?
გიორგი, კერძო პირებსა და კომპანიებს შორის, ანუ კომპანიებიც ყიდულობენ ხოლმე შენ პროდუქციებს, იმიტომ რომ განათება პრინციპში ერთგვარად იმიჯის ნაწილია, ხო, ოფისისთვისაც, ინტეკაფისთვის და ასე შემდეგ. თუ ხოლმე ბარი, ანუ წინის მაღაზიაც ყოფილა და ნუ ის საოჯახოდ გამზადებული განათებაც ყოფილა. და ძირითადად ეს ადამიანები თვითონ გადასცემენ ინფორმაციას შენ შესახებ თუ შენ ანუ კომუნიკაციას როგორ ახერხებ მომხმარებელთან ალბათ საინტერესო იქნება. არ ვიცი ახლა ისინი გადასცემენ თუ არა, მაგრამ ნუ ანუ ახალ ახალი ხალხი ინტერესდება ინტერნეტიდან ნახულობენ, მე ესე ვფიქრობ. ნიკა, შენ შემთხვევაში ახსენე უკვე იმის შესახებ, რომ რაღაცა კონკრეტულ ვებ გვერდებსაც ვიყენებო, ხო, იმისათვის რომ გაიყიდოს ეს. ძირითადად ეს Facebook-ია, იმიტომ რომ ყველაზე მეტი მომხმარებელი აქ შემოდის. მაგრამ ხო არის რაღაცა სპეციალიზირებული გვერდები, უცხოური საიტები, თუნდაც eBay-ზეც არის, მაგრამ ძირითადად თუ უფრო ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ხელნაკეთი ნივთი პატარა, მაგალითად გადაგზავნა იოლია, მაგრამ თვითონ თვითღირებულობა გადაგზავნის საკმაოდ დიდია და ესეც ათქმევინებს იმას, რომ უბრალოდ ვერ დაუკვეთავ იმის გამ, რომ გადაგზავნა იმაზე მეტი ჯდება, ვიდრე თვითონ ნივთი. ანუ გეჩენიათ, რომ ადგილობრივ ბაზარზე. ადგილობრივ ბაზარზე არის უფრო მორგებული და უცხოურ ბაზარზე, მაგალითად უფრო პატარა ნივთები არც მიცდია, უბრალოდ უფრო დიდი ცადე სამაჯური, რომელიც ღირებულებაც დიდი არის შესაბამისად და თვითონ ანუ პოსტის ღირებულება იყო ამ შემთხვევაში. არასოდეს არ გიცდიათ, რომ ვიღაცა აი მაგალითად საკონტაქტო პირი მოძებნოთ, თქვათ, უცხოეთში, სადაც დააგროვებთ, არ ვიცი, ერთ კონტეინერში, ხო თქვენ შემთხვევაში რთული იქნება ეს ყველაფერი ალბათ, მაგრამ რომ გადაგზავნოთ რაღაც ერთი დიდი ყუთი და იყოს ეს იდოს იქ და იქიდან გაყიდოთ. ვიცით რა, ერთი ადამიანის შემთხვევაში საკმაოდ დიდი შრომა არის ეს, რომ არ თან თავარი მინუსი აქ ის არის, რომ თვითონ ის ადამიანი იმ ადამიანს უნდა მოურგო შენ გემოვნებაზე და ესე ძნელი. ანუ ეს პირადი კონტაქტი მაინც არა, პირად კონტაქტზე არა, მე რო დავამზადო და გადავაგზავნო, ხომ? აი ანუ ენის ბარიერი არა, უფრო არის, ანუ გემოვნების ბარიერი უფრო არის ეს, რომ მე მას მოუვარგო და მოეწონოს და ესე შემდეგ. მე რომ ზა გადავაგზავნო, ესე ძალიან რთული არის. ჩვენ პრინციპში თქვენ ყველა გიპოვეთ Facebook-ის საშუალებით და როდესაც Facebook-ზე ამ handmade არტისტებს ათვალიერებ, ძირითადად მაინც მიმართულებები არის ისეთი ინტერიერი, ავეჯი, სამკაულები და ნუ ეს ხელნაკეთი, მაისურები, მოხატვა ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება კიდე, ანუ რა მიმართულებით შეიძლება განვითარდეს, ან თქვენ თუ გინდათ რაიმე ახალ სფეროში ძალების მოსინჯვა? ლელა, აპირებთ რამის ახალს? ანუ ინტერნეტში ვეძებ ხოლმეო ანუ ახალ რაღაცებს, რაც შეიძლება შევისწავლო, რაც შეიძლება დავამატო, თქვა, უფრო გავამრავალფეროვნო ჩემი ხელნაკეთი, ანუ რასაც ვაკეთებ ჩემი საქმე. და ჯერჯერობით ამას არ ფიქრობ, მაგრამ პერსპექტივა შეიძლება იყოს. იმ თქვენ შემთხვევაში ინსპირაცია რა არის? აი საიდან იღებთ ინფორმაციას? თუ ეს თქვენი პირადი რაღაცა გარკვეული გემოვნება თუ არის რაღაცები, რასაც უყურებ, თქვა, მოდაშია, ახალია? არის რამე გვერდები, რასაც აკონტროლებს. ან დეფიციტია და იმის ამოსება კიდე. კი, რა თქმა უნდა, ხო, ძალიან ბევრი საშუალება არის ხა ინტერნეტში, რომ ნახო ეს ავეჯის დიზაინი და მაგრამ აქ როგორც მე ვიცი, ესე არავინ არ აკეთებს აქ ხელით ესე ავეჯის დაკეთებას, მე არ გამიგია ხა, არ ვიცი. ამიტომ ეს ხა მეც ხა დავიწყე და ახალია და ჯერ კიდევ ახალის ძებნას ხა ამ ეტაპზე არ გეკმავ და ამას განვავითარებ, აი უფრო ეხა ვიწყებ ამ ახალი სახელოსნოში მუშაობას და ნახოთ. ბიჭების შემთხვევაში როგორ არის? გიორგი, ეძებთ რამე, იმით რომ ეს ფაქტიურად განშტოება, ხო, რაღაცა შედარებით ახალი, აი განათებასთან დაკავშირებული, ხო, მილიონი სხვადასხვა ტექნიკური საშუალება გაჩნდა ეხლა, ვთქვათ, ეს LED ნათურები და ასე შემდეგ. ანუ აკვირდებით, არის რაღაცა საინფორმაციო წყაროები გააქვთ, ასე ვთქვათ, ინსპირაციისათვის? კი, რა თქმა უნდა, ეხა მოქმედებს ისიც, როცა ნახავ ამის უკვე გაკეთებულს, მაგრამ ნუ ვცდილობ ხოლმე, რომ მაინც საკუთარი ხაზი შევინახო. ან ისე ხო არ არის, აი განათება მომეწონა და მოდი სავარძელიც გამიკეთე, ან დამკვეთისგან ხო არ მოდის ხოლმე ესეთი ინიციატივები, რომ ერთ მაგრამ ვაპირებ მომავალში, რომ აი ინტერესს სხვა დეტალებიც გავაკეთო, ნუ ეს რო დამოკიდებულია სახელოსნოში რა დაზგები გაქვს, რა ხელსაწყოები და მაგის მიხედვით რომ კონდეს გავაკეთებდი ეხაც. თქვენ შემთხვევაში როგორ არის ეს
მაინც არის რაღაცა სტანდარტები, რომელსაც მიყვებით თუ არის რაც რაც გარკვეულ შეგონებას? ანუ უკვე იპოვეთ ან თქვენი თავი თუ არ? Ну, უკვე თვითონ რომელ სფეროზე სტილარძე მეკითხები? ეს სტილარძე ძირითადად ერთ წელია უბრალოდ იმდენად ვერ ვიცლი ამ სფეროსთვის. უბრალოდ ჰობი არის და თითქმის დავაკონსერვე ესე რომ ვთქვა. და ის ხო აქსესუარები? ხელნაკეთი აქსესუარები წარმატებულად დაგზერებს მოვაწეობას, ესე რომ ვთქვა. შეულებრ. კეთილი. კეთილი, ძალიან ბევრ წარმატებას, ბევრ კლიენტს გისურვებთ. ბევრ კარგნიც. კარგი, ბევრ კარგნიც და ჩვენს დაგაკვირდებით რაღაცა გარკვეულ პერიოდში დაგიბრუნდებით აუცილებლად, რომ ნახოთ რა სტადიაში ხართ ამ დროს. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ კომუნიკაციაში დახმარებისთვის. დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან სტუმრობისთვის.